და გამოშვების ბოლოს კვლავ უბრუნდებით თურქეთს, როგორც უკვე გითხარით, სტიქის ზონაში მუშაობს ქრონიკის გადამღები ჯგუფი. ანა ჩხიკვაძე ცდილობს მიუახლოვდეს ეპიცენტრს ადგილობრივი ტრანსპორტით. ანა პირდაპირ ეთერში ხარ, რა ვითარება არის ამ დროისთვის და რა დამატებითი ცნობები შეგიძლია მიეწოდო ქრონიკის მაყურებელს. Levon ჩვენ ახლა ვიმყოფებით ავტობუსში მივდივართ გაზიანთების მიმართულებით იქ სადაც მთავარი ეპიცენტრია ახლა რაც შეეხება მიწისძვრას და ბიძგებსის გამოდმებით 9:00 საათში მეორდება ადგილზე არის პანიკა ადამიანებს ეშინიათ ერთმანეთის გადაადგილების ძალიან დიდი პრობლემაა ვინაიდან გზები არის ჩახერგილი და შესაბამისად ჩვენ გვიჭირს გადაადგილება იმ დროიდანვე რაც ჩვენ თბილისიდან გამოვფრინდით ჯერ ფრენები გადაიდო შემდეგ უკვე გაზიანთში გასვლა გაგვიჭირდა ძალიან რთული აქ გადაადგილება ვცდილობთ და ყველანაირ გზას მიმართავთ რომ მივიდეთ არსებულ ლოკაციამდე ვიცით რომ სადღაც რამდენიმე საათში ვიქნებით იმ ლოკაციაზე სადაც ახლა მიმდინარეობს ყველაზე თავარი სამუშაოები ახლა ადამიანებს ვცდილობენ რომ იპოვონ თავარი უსაფრთხო ადგილი და თავი შეაფარონ უსაფრთხო გარემოს Mitchun Juniadan. Akzalian zu dem Gomareuba, Sachemzipo, ყველაფერს აკეთებს ჩვენს დასახმარებლად, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. დასასვენებლად ვარ ჩამოსული ოჯახთან ერთად. ძალიან რთული დრო გამოვიარეთ. იღბლიანები ვართ, რომ ამ ყველაფერს გადავურჩით. ძალიან შეშინებული ვართ. ძალიან ბევრი შენობა დაინგრა და ადამიანები ნანგრევებიდან ვერ გამოდიან. ჩვენ ახლა როგორც უკვე გითხარით ვიმყოფებით ავტობუსში რომელიც უნდა მივიდეს ეპიცენტრის ადგილას გაზიანთებში სწორედ იქიდან შემოგთავაზებთ უახლეს ინფორმაციას როგორც უკვე გითხარით რაც შეეხება ბიძგებს მეორდება ყოველ 9:00 საათში თუმცა არ ყოფილა იმ სიმძლავრის რაც სიმძლავრისას იყო დასაწყისში ჩვენ იქ შევხვდებით ქართველ ადამიანებს რომლებიც სწორედ მათ დასახმარებლად მიდიან თურქი მეგობრების დასახმარებლად სულ მალე ჩამოვნენ გაზიანთებში ქართველები Adluba Ana Chxikwadze საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში მას დაუბრუნდებით შემდგომ გამოშვებაში